ვნახოთ მისი კონკრეტული მოქმედება. რა იქნება მისი კონკრეტული მოქმედება? კონკრეტული მოქმედების ეშინია ამ ადამიანს. თითქოს არ აქვს ამის რეალური მიზეზი, რომ რამეს ეშინოდეს. შეიძლება მართლა ქონდეს შეზღუდვები, მაგრამ აი არ გამოდის, ვერ გამოდის ამ ემოციურ წნეხიდან, აი ამ გალიაში გონია რომ ჩაკეტილია, მაგრამ სულაც არ არის ჩაკეტილი. აი რაღაცნაირად არ ძლევს საკუთარ თავს გარდასახვის ფერის ცვალების და მართლა რაღაცნაირად რომ თავიდან მოინათლოს ადამიანმა, თავს მიცეს შანსი და ამ ურთიერთობას რომ მიცეს შანსი. ჯერჯერობით კონკრეტული მოქმედება ამას არ ექნება და მე მაინც ვფიქრობ, რომ აქ კონკრეტული ადამიანი უშლის ამას ხელს და თქვენ შორის არის ვიღაცა მესამე ადამიანი მარტო არ ნიშნავს, რომ ვინმე მეტოქე არის, ნებისმიერი უარყოფითი ზეგავლენა შეიძლება იყოს აქ, ამიტომ ესეც ძალიან ხელი შემშლელი არის, ძალიან აკონტროლებს ამ ადამიანს და თითქოს თქვენი გზები რომ უნდა შეერთდეს, რაღაცნაირად იყოფა და თვითონაც არის ესე ჩამოკიდებული და ესეთ ემოციურ კრიზისში და რეალურად არ შეუძლია არც თქვენი დახმარება, შესაბამისად თქვენც ვერ ეხმარებით საკუთარ თავს და მოქმედებას რაც შეეხება გოგონებო, ჯერ ნუ დაელოდებით ამ ყველაფერს, რადგანაც მისი ემოციური პრობლემები აქვს ამ პიროვნებას.